მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ფაქტი. მე ამ გადაცემის წამყვანი ნინო ჩიფჩიური ვარ და თქვენ იცით, რომ მუდმივად გვესმის დაპირებები და იმის შეხსენება, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში ამჟამინდელმა მმართველმა გუნდმა ქვეყანას მშვიდობა და სტაბილურობა შეუნარჩუნა, თუმცა რამდენად ვცხოვრობთ მშვიდობიან გარემოში და რა ხდება განსაკუთრებით საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლებში. ამასთან დაკავშირებით ანალიტიკური მასალა მოამზადა ჩვენმა ანალიტიკური ჯგუფის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა ლელა ლობჟანიძემ. ლელა, მოგესალმები. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. განვიხილოთ 2008 წლის ომის შემდეგ როგორ ვითარდებოდა პროცესები განსაკუთრებით საოკუპაციო ხაზის სოფლებში. რაც შეეხება მასალაში მოყვანილ ფაქტებს 2021 წლიდან გვაქვს ამ შემთხვევაში, თუმცა ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ არც ერთი წელი არ ყოფილა ისე, რომ რუსეთი ყოველდღურად აგრძელებს ხომ ამ ოკუპაციის პოლიტიკას და ჩვენ ვხედავთ თუ რა ხდება საოკუპაციო ხაზთან. რა პირობებში ცხოვრობენ ადგილობრივები, ამაზე ეს კიდე ცალკე თემაა, თუმცა არას უკანონო ქმედებები ხორციელდება რუსეთის მხრიდან, ეს კიდე ცალკე პრობლემაა. ეს უკანონო ფაქტები ეხება არა მხოლოდ გადაცებებს, ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა, ბორდერიზაციას, წვრთნებს, ასე ვიტყოდი, რაღაცა ხნულების გავლებას, ეგრეთ წოდებული ხანძარსაწინააღმდეგო ხნულების გავლებას, ასევე ადგილობრივების პირისპირ, კი ბატონო, ხედავენ და ცხადია, ხო, ეს არის, რა თქმა უნდა, ოკუპაციის გაგრძელება, სანამ ხალხების მიხედვით გადავალ, აი 1 სექტემბრიდან ახლა ვნახე ვკითხულობდი, რომ ამოქმედა პუტინის ბრძანება, მოკლედ, რომ უკვე ადგილზე შეუძლიათ აფხაზეთში და ცხინვალში მაცხოვრებლებს რუსული პასპორტების აღება გაუმარტივა, ასე ვთქვათ და აღარ უწევთ ამისთვის რუსეთში ჩასვლა და ესეც არის ოკუპაციის გაგრძელება, რა ხდება საოკუპაციო ხაზთან მდებარე რეგიონებში, ანუ გამოდის, რომ ფაქტიურად იქაურ მოქალაქეებს უკვე სრულად უწყობს ხელს, რომ რუსეთის მოქალაქეები იყვნენ და საერთოდ ცხინვალი და აფხაზეთი ალბათ არავის აღარ გაახსენდება, თუ ასე გაგრძელდა ეს ყველაფერი გამიზნულია იქითკენ, რომ ეს ტერიტორიებიც რუსეთის შემადგენლობაში მოიაზრებოდეს. ყოველ შემთხვევაში ვხედავთ მცდელობებს, რომ ეს არის გეგმა. წლების მიხედვით როგორ ვითარდებოდა მოვლენები და ბოლო თვითმმართველობის არჩევნები როცა იყო, მოდი რადგან 2021 წლიდან არის ეს მონაცემები ამ სტატიაში, როგორ ვითარდებოდა მოვლენები, ანუ მცირდებოდა, იზრდებოდა, როგორი ტენდენცია შეინიშნება? ხო, ახლა მე წავიკითხავ, რომ არ შემეშალოს ციფრებს ზუსტად და მე მაყურებელი თვითონ მიხვდება, რასთან გვაქვს საქმე. ესე იგი, 2021 წელს დაფიქსირდა ბორდერიზაციის 129 შემთხვევა, აქედან იყო 9 ოკუპირებული აფხაზეთის მიმართულებით და 130 იყო ცხინვალის მიმართულებით. ეს ეხებოდა მართუხლართების გავლებას, ბანერების, ეგრეთ წოდებული ბანერების აღმართვას და ასე შემდეგ და მოკლედ ამ პერიოდში იყო ეს პერიოდი იყო სწორედ რომ ჩორჩანას მიმდებარედ იყო დაძაბული ვითარება, სწორედ აი ამ პერიოდს გულისხმობ. 2022 წელზე რომ გადავიდეთ 132 შემთხვევა იყო ბორდერიზაციის, 11 აფხაზეთის მიმართულებით და 120 ცხინვალის მიმართულებით. ამ წელსაც იყო რომ მოეწყო ახალი მართუხლართები, ღობეები და ეგრეთ წოდებული საზღვრის აღნიშნული ბანერები და ასე შემდეგ. 2023 წელს უკვე 172 შემთხვევა ფიქსირდება, 13 აფხაზეთის მიმართულებით, 159 კი ცხინვალის მიმართულებით, აქაც ესეც ეხებოდა ასე ვთქვათ მართუხლართებს, ბანერებს და ასე შემდეგ. რაც შეეხება 2024 წელს 155 უკანონო აქტივობა არის დაფიქსირებული და 9 შემთხვევა აფხაზეთის მიმართულებით იყო აქედან. არა, 155 ცხინვალის მიმართულებით და 9 შემთხვევა აფხაზეთის და სულ იყო 164 მოკლედ. ეს არის ბორდერიზაციის საკითხი, რაც არის მაგალითად ხშირ შემთხვევაში ვხედავთ, რომ ეზოებშიც კი გადის ზოგჯერ მართუხლართები, ღობეები და როდესაც ამბობენ რომ მშვიდობა არის ქვეყანაში, მაშინ როდესაც კონკრეტულად საქართველოს მოქალაქის მიწის ნაკვეთი ეზო და სახლი იყოფა ორად და ამ სახლს ყოფს მართუხლართი და საოკუპაციო ზოლი, იმ ადამიანებისთვის ნამდვილად ვერ ვიტყვით რომ მშვიდობა აქვს ქვეყანაში, აუცილებელი არ არის ბომბი გავარდეს, ვხედავთ რა. და ეს ყოველდღიურად ხდება ჩვენს მაშინ როცა ჩვენ აქ საუბრობთ არ არის გამორიცხული, რომ ვთქვათ იმ მომენტშიც რაღაც მოხდეს და ხო, სისტემატური არის ხოლმე და თვალშისაცემი ადამიანების დაკავება, ადამიანები რომლებიც საკუთარ სოფელში გადაადგილდებიან, აკავებენ და ედავებიან რომ მან
ეგრეთ წოდებული საზღვარი გადაკვეთა და შემდეგ მათი გათავისუფლება ხდება ჯარიმის გადახდის სანაცვლოდ, ეგრეთ წოდებული ჯარიმის, რომელიც გასულ წლებთან შედარებით ახლა უფრო გაზრდილი არის და ერთგვარი ვაჭრობის თემაც არის. ადამიანებით ვაჭრობის თემა არის ჩვეულებრივად, როდესაც საქართველოს მოქალაქეს ფული უნდა გადაუხადონ, რომ გამოუშვა იქიდან და ეს შედის ცხინვალის ბიუჯეტში და აფხაზეთის ხო და ბორდერიზაცია რომ შევაჯამოთ, აი ამ 4 წლის განმავლობაში 604 შემთხვევა არის მოკლედ და ვერ ვიტყვით რომ დაბალი, ანუ მაღალი რჩება მუდმივად ეს მონაცემები მოკლედ. კი, ანუ ამჟამინდელი ტერიტორიები რაც არის ოკუპირებული, მე მქონდა ერთ-ერთ კვლევაში დაახლოებით კახეთის რეგიონის ტოლი არის, რომ შევაჯამოთ, იმდენი ტერიტორია არის დღეს ოკუპირებული და წარმოვიდგინეთ, რომ ერთი ჩვეულებრივი დიდი რეგიონი მთლიანად რუსებს უკავიათ, ვერ ვიტყვით აქ, რომ იქ საერთოდ ეთნიკურად ოსი ადამიანები ცხოვრობენ, უმრავლესობა შეადგენენ რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც ჩამოყავთ რუსეთიდან, იქ რაღაც წვრთნებში აღებინებენ მონაწილეობას და ოჯახთან ერთად აძლევენ საცხოვრებელს, რომ დამკვიდრდნენ და ნელა ეს ტერიტორია ათვისებული იყოს რუსეთის მოქალაქეების მხრიდან და ზუსტად ეს რუსეთის მოქალაქეები, ჯარისკაცები რომ არიან, ესენი აკავებენ ჩვენი საქართველოს მოქალაქეებს, ჩვენ თანამოქალაქეებს, მოკლედ. ესეც რომ განვიხილოთ, ამ ხრივ რა ვითარება იყო, როგორ შეიცვალა ტენდენცია 2021 წლიდან. კი ბატონო, მოკლედ აქაც ძალიან საგანგაშო მდგომარეობა გვაქვს განსაკუთრებით 2024 წელს, თუმცა 2021 წლიდან დავიწყებ, სადაც 91 უკანონდაკავების ფაქტი არის დაფიქსირებული, აქედან არის 11 აფხაზეთის მიმართულებით და 70 ცხინვალის რეგიონის მიმართულებით და ამ წელს იყო 7 მოქალაქე უკანონო პატიმრობაში, წლის ბოლოსთვის მოკლედ ასეთი ვითარება გქონდა. მათ შორის იყო ირაკლი ბებუას ამბავიც. ფატალური შემთხვევებით გვახსოვს, როდესაც მხოლოდ დაკავებით არ შემოიფარგლებიან და შემდეგ ისე ურთულდებათ ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომ ფაქტიურად შეუძლებელი იყო ის გათავისუფლებული ადამიანი ან სრულჭკუაზე იყოს ნორმალურად, ფსიქიკური მდგომარეობა ჰქონდეს ნორმალური, ან საერთოდ ჯანმრთელობის მდგომარეობა უწყობდეს. ფაქტებიც ბევრი გვახსენდება, კი ბატონო, და ეს წელი იყო სწორედ გახელაძის გათავისუფლებაც რომ მოხდა, გენადი ბესტაევის ამბავი და მოკლედ ასე შემდეგ. ეს ციფრები უკვე მოწმობს თუ რა საგანგაშო ვითარება გვაქვს და კატასტროფულად არის გაზრდილი ეს უკანონოდაკავების ფაქტები. თვითონ სუსუ წერია, ხო? ანუ სუსის ანგარიშები წერია და ანგარიშები ჩვენ ღია წყაროებით ჩვენ თვითონ არ ვითვლით მოკლედ მათი ინფორმაციის საფუძველზე შევაჯამეთ ეს რიცხვები. ამ ყველაფრის ფონზე ახლა იქ ხალხი რამდენად აგრძელებს ისევ ცხოვრებას და როგორი არის, როგორ წარმოგიდგენია მათი ყოველდღიურობა? მათი ყოველდღიურობა ეს კიდე ცალკე თემა არის, იმიტომ რომ არაერთი პრობლემის წინაშე და მუდმივად შიშის ქვეშ უხდება ცხოვრება. მაშინ როდესაც მათ საცხოვრებელ პირობებზე აღარ გამახვილებ ყურადღებას, ისედაც ოკუპაციის პირისპირ ყოველდღიურად ხედავენ ხომ აი ამ უკანონო ფაქტებს და ნაკვეთების დამუშავება უჭირთ, ეს ვიცით უკვე საძოვრებზე გასვლა უწევთ შიშის ფაქტორია, ერთ პრობლემა, ასევე საფლავებზე გასვლა, სადაც არის შესაძლებელი კაც პოლიციის მეთვალყურეობით და ვიცით ხო რა რთულით არიღია ხოლმე ამ დგომის მოახლოვება და ესეც ერთ-ერთი პრობლემა არის ადგილობრივებისთვის, თუმცა ქალებიც არიან მათ შორის, ჩვენ რამდენიმე წლის წინ ქონდა ამაზე კვლევა, 500 ქალი არის დაკავებული, თუმცა ჩვენ ძირითადად სუსისგან ვიღებთ ხოლმე ინფორმაციას კაცების შესახებ. არ ვიცი ეს ქალები არ საუბრობენ თუ არ უნდათ რომ ფაქტი გამჟღავნდეს, რატო არის მიჩქმალული ეს ამბები. ყოველ შემთხვევაში ჩვენ როდესაც გამოვითხოვეთ ინფორმაცია, სუსმა დაწერა რომ გაატაცებულთა შორის 500 არის ქალი. წარმოვიდგინეთ ახლა მათ შორის იყო მაია ოცინაშვილი, რომელმაც ვეღარ გაუძლო ხურვალეთში ცხოვრებას, როცა დაბრუნდა საპატიმროდან ცხინვალიდან, მან ვეღარ გააგრძელა იქ ცხოვრება და მთელი რიგი რეაბილიტაცია დაჭირდა მოკლედ და აღარ გააგრძელა ცხოვრება, დატოვა იქ ტერიტორია სწორედ ამ მიზეზით და რამდენი ასეთი შემთხვევა იქნება ახლა, რაც ჩვენამდე შესაძლოა ვერ აღწევდეს, იმიტომ რომ ხშირად ჟურნალისტებსაც იქ თავისუფლად არ ეძლევათ მუშაობის საშუალება, როდესაც თვითონ მოსახლეობაც ცდილობს რომ მოკლედ კომუნიკაციას ერიდება, არის შიშის ფაქტორიც და ძალიან ასე ვთქვათ რთული არის მათთან უკვე თუნდაც საჭიროებებზე რაიმე კი, ანუ მათი პასუხი არის რომ როდესაც ჟურნალისტები ტოვებენ იქ ტერიტორიას, შემდეგ მათთან მიდიან და ემუქრებიან, აფრთხილებენ რომ აღარ კონდეს დამოუკიდებელ მედიასთან კომუნიკაცია და თუმცა ჩვენ ვხედავთ რომ როდესაც რაღაც შეხვედრები ტარდება, ცენტრალური
ხელისუფლების წარმომადგენლებთან პროსახელისუფლებო პროპაგანდისტული მედიები ადგილზე არიან და აშუქებენ მათთან თამამად საუბრობენ იქ მაცხოვრებლები, ესეც მიანიშნებს იმაზე, რომ როგორი დაშინებულია იქ საზოგადოება. კი ბატონო, ეს პროპაგანდა კიდე ცალკე თემა არის სწორედ ამ რეგიონში რუსული პროპაგანდა და სწორედ საოკუპაციო ხაზთან. სწორედ ამ ომის შიშით მაინც მოქალაქეების განწყობებზე გარკვეული манипуляციები მიმდინარეობს. ანუ ის რომ გავრცელებულია ინფორმაცია, რომ აი მშვიდობა და სტაბილურობა ბოლო 12 წლის განმავლობაში ამ მოქალაქეების მოსაზრებები როგორია საინტერესოა და ისინი ცდილობენ თუ არა რომ ზუსტად თავისივე მდგომარეობით უპასუხონ ამ გავრცელებულ ნარატივებს თუ მაინც არის შიშის ფაქტორი. შიშის ფაქტორი ნამდვილად არის, იმიტომ რომ ძალიან კარგად მოქმედებს ეს პროპაგანდა. ნუ ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლება მათ აჯერებს, რომ აი თუ ჩვენ არ ვიქნებით ხელისუფლებაში, აუცილებლად იქნება ომი და სამწუხაროდ ეს რაღაცა გარკვეულ კატეგორიაზე ძალიან სენსიტიური თემაა და ძალიან მოქმედებს, მე ასე ვიტყოდი და კარგად მუშაობს ეს პროპაგანდა მოკლედ ამ მიმართულებით და არა მხოლოდ გადაცემებსაც ამზადებდი ხოლმე საოკუპაციო ხაზის სოფლებში ქალებთან განსაკუთრებით. ვიდრე ეს შემზღუდავი კანონები ამოქმედებოდა, მაშინ რა ვითარება იყო, გამოდიოდნენ კონტაქტზე, საუბრობდნენ ღიად და ახლა შეიცვალა მათი მდგომარეობა, ანუ აისახა ეს კანონები მათზე. რა თქმა უნდა, პირდაპირ, იმიტომ რომ ჩვენ შეხვედრებსაც ვატარებდით, ძალიან ბევრი ადამიანი იყო მსურველი რომ ჩართულიყო ამ აქტივობებში, იმიტომ რომ მოკლებულები არიან ისინი, განსაკუთრებით საოკუპაციო ხაზთან, ყველანაირ აქტივობას, ყველანაირ ღონისძიებას რომ ჩაერთონ, რაღაცა საინტერესო გააკეთონ და ასე შემდეგ. ჩვენ მათ ვთავაზობდით ტრენინგებს, სხვადასხვა სასწავლო კურსებს და ასე შემდეგ. ადგილზეც არაერთი ადამიანი იყო მსურველი, ქალები მით უმეტეს და მათ შორის თვითონაც მოდიოდნენ. სწორედ ამ კანონის ამოქმედებამ ხელი შეუწყო იმას, რომ ერთის მხრივ ცხადია ჩვენც გვესმუდება მუშაობა, თუმცა მეორეს მხრივ მათი მხრიდან არის უკვე შიშის ფაქტორი და ღიად გამოხატული შიშის ფაქტორი, იმიტომ რომ ისინი ჩვენთან კომუნიკაციასაც ერიდებიან და ცდილობენ რომ აი დიდი ინტერესის მიუხედავად ყველანაირ აქტივობაზე უარი თქვა, რომელიც ჩვენს მიერ არის მიწოდებული, მათ შორის ძალიან საჭირო საკითხებზე, კიბერუსაფრთხოება, ქალთა უფლებები, რომლებიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის დღეს, მათ შორის უსაფრთხოება მით უმეტეს და ქალების უსაფრთხოება სოფლის კრებებზეც ჩვენი მხარდაჭერით ჩაერთნენ და სოფლის კრებებზეც კი ბატონო წლების განმავლობაში როდესაც ფაქტიურად ამ კრებებზე არავინ გადიოდა ის ხელისუფლების მიერ მიყვანილი ხალხი და ისიც კაცები ჩვენს მიერ გავლილი ტრენინგების შემდეგ და ჩვენთან კომუნიკაციის და მუშაობის შემდეგ ეს გაიზარდა ჩართულობა მოკლედ სოფლის კრებებში მათ შორის ქალების მხრიდან და ისინი თავად იღებდნენ მონაწილეობას თუ როგორ უნდა განაწილებულიყო ეს ბიუჯეტი, რაში დახარჯულიყო და რა საჭიროება ჰქონდათ მოკლედ. მაგრამ დღეს ისევ ისეთი მდგომარეობა გვაქვს, ჩვენ ხედავთ, როდესაც ავრცელებენ აი ამ სოფლის კრებების ფოტოებს, იქ ისევ თვითონ ძალიან მოსახლეობის ძალიან მცირე ნაწილი არის წარმოდგენილი და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჰქონდეთ ინფორმაცია, ერიდებიან მოკლედ საჯაროდ აქტიურობას და ნუ თუ მით უმეტეს თუ ის არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ არის დაგეგმილი, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე მათგანმა ღიადაც გვითხრა, რომ ჩვენთან კომუნიკაციის და თანამშრომლობის შემდეგ მას პრობლემები შეექმნა სოფელში უშუალოდ სოფლის წარმომადგენლისგან და არა მხოლოდ ფაქტიურად იყო დაშინების მიზნებაც. აი ამ შემზღუდავი კანონების პირობებში, ცენზურის პირობებში მოსახლეობა ფაქტიურად გამოდის, რომ განსაკუთრებით საოკუპაციო ხაზთან პროპაგანდის პირისპირ რჩებიან. ჩვენ არ გვეძლევა იქ თავისუფლად ჩასვლის საშუალება, იმიტომ რომ გარკვეული საგუშაგოების გავლა გვიწევს და ეს საგუშაგოც სუსტანად ახმებს ვინ უნდა გადაუშვას სოფელში და ვინ არა. და აი ამ ფონზე რა როლი აქვს მედიას, რას ვეტყოდით, აი ხა გადაცემის დასასრულს ამ ადამიანებს, ვინც რჩებიან იქ საოკუპაციო ხაზის სიახლოვეს, რუსეთის ჯარის პირისპირ და აი ამ შემზღუდავი კანონების პირობებში, როდესაც არ ეძლევა თავისუფლად საუბრის საშუალება. კი ბატონო, ჩვენ მუდმივად ამ მიმართულებით მუშაობდით, რომ დეზინფორმაციასთან ბრძოლა იყო ერთ-ერთი ჩვენი მთავარი მიმართულება და ზოგადად მედიის და ობიექტურ მედიას გულისხმობ ამ შემთხვევაში, განსაკუთრებით რეგიონულ მედიას დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ვიცით რომ ძალიან დიდი პროპაგანდა მიმდინარეობს, ანტიდასავლურიც, რუსული პროპაგანდა, ასე ვთქვათ, იმ ფონზე, როდესაც ევროკავშირის არაერთი მხარდაჭერით განხორციელებულა მრავალი მნიშვნელოვანი პროექტი და მაგალითად წყლის საკითხი,
საჭიროება მოგვარებულა იქ ძალიან ბევრი რომის შესახებაც ინფორმაცია დღემდე არ აქვს მოსახლეობას და გონიათ რომ ეს ხელისუფლების მიერ არის გაკეთებული. ცხადია მედია არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ რთულ პერიოდში, როდესაც ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების გათვალისწინებით უნდა დარჩეს ისეთი მედია საშუალება, ვინც იტყვის სიმართლეს, ვინც რეალურად გააშუქებს მიმდინარე მოვლენებს და რომელიც დაუპირისპირდება აი ამ პროპაგანდას და სწორედ ამას ვასწავლით ჩვენ იქ მცხოვრებ ადამიანებს, რომ ამოეცნოთ ყალბი ამბავი, გაერჩიეთ ნამდვილისგან, რომ არ დარჩნენ მოტყუებულები და მათ იცოდნენ რეალურად რა ხდება და არა ის, რასაც აწვდიან, თქვათ, პროპაგანდისტული მედიები და ასე შემდეგ. თუმცა ამის საშუალება აღარ გვაქვს და დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ დარჩებიან, ასე ვთქვათ, ინფორმაციულ ვაკუუმში და მხოლოდ ერთი პროპაგანდისტული მედია საშუალებების მიერ მიწოდებული ინფორმაციის ამარ და ცხადია ამ შემთხვევაში არ ექნებათ შედეგი იქნება ძალიან დამანგრეველი ალბათ თუ ასე გაგრძელდა, იმიტომ რომ თაობები იზრდებიან იქ და აი ამ ცრუ ინფორმაციის ფონზე და манипуляციის პირობებში აღზრდილი თაობა რა შედეგს მოვიტანს, უკვე წინასწარ ვიცი და გვეშინია ამის და ზუსტად ამიტომ რომ ეს არ მოხდეს ჩვენ არჩევნების პერიოდში საუბრობდით ამაზე, რომ გავლენის მოხდეს ცდილობა ძალიან დიდი. ხო, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით საუკეთესო ხაზისობებში. და ჩვენ იმედი დავიტოვოთ, რომ არ მივალთ აქამდე, რომ მოსახლეობა და განსაკუთრებით ახალი თაობა დარჩეს სიცრუის პირისპირ, დეზინფორმაციის პირისპირ, ჩვენ რა თქმა უნდა ამ მიმართულებით მუშაობას გავაგრძელებთ. საუბრობდით საოკუპაციო ხაზის სოფლებში არსებული ძიმე პირობების შესახებ და მასალა განვიხილეთ, რომელიც ჩვენ ანალიტიკოსმა ლელა ლობჟანიძემ დაამუშავა, ჩვენ კი გერმშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.